შავი ქვრივი ადამიანებს შიშის ზარს სცემს. ამ მხრივ მას ერთი ორი ობობა თუ შეედრება. მისი შხამი სასიკვდილოა, მაგრამ საბედნიეროდ შავი ქვრივი მას ძალიან მცირე რაოდენობით გამოყოფს. ითვლება, რომ შავი ობობის ნაკბენი 15 ჯერ უფრო ძლიერია ვიდრე ჩხრიალა გველის. ობობების ამ სახეობას ყარაყურთი ჰქვია და სწორედ მისი წარმომადგენელია შავი ქვრივიც. შეუღლების შემდეგ შავი ქვრივი პარტნიორს უმოწყალოდ კლავს და გემრიელად შეექცევა მას. სწორედ ამ თვისების გამო უწოდეს მას შავი ქვრივი. ობობის ეს სახეობა შავადაა შეფერილი. დედლის მუცლის ბოლო ზოგჯერ მკვეთრი წითელი, ყვითელი ან მოწითალო სტაფილოსფერია. შავი ქვრივი ძლიერი საცეცების საშუალებით ქსოვს ქსელს, რომელშიც მსხვერპლს აბამს. ხოლო იმისათვის, რომ ის საკუთარ ქსელში არ გაებას, კიდურების ბოლოები წებოვანი ნივთიერებით აქვს დაფარული. შავი ქვრივი ორ წლამდე ცოცხლობს. მის სამშობლოდ ჩრდილოეთ ამერიკა ითვლება, თუმცა ის ავსტრალიაში, ევროპისა და აფრიკის კონტინენტებზეცაა გავრცელებული.